ტობი, ტობი, მიდი, მიდი, ეჩხუბე, ტობი. ტობი, მიდი, წართი, ჯოხი, ჯოხი, წართი. ოხი, არმაზე. აი. ოტო მოდი ითამაშე, მოდი. მოდი ეთამაშე, მოდი ეთამაშე ცუგა. მოდი. ნო? Bravo, llega allí, ¿no? Ne bu kadar? Şanghay'sı 85 tuvalı. Gelin. Şanghay'sı kadar. Bir gün daha bir gün muhtar. Çinli. Dero çamuydu. Toto. Şamiş. Şakmuri da abi. Ha, lilu muydu da. Davi de. Tamo. Tamo rubi. Ekstrugi da var. Tamo. Hay tamo. Ვეთენ, წამო, წამო, წამო. წამო ხა, რობი. წამო, წამო, რობი. სადა ხარ, ბიჭო? ხოტო, ახლა გაჩეწდა სირბილი? Toto, aket mobzandi. გამოიტაკეთ, გამოიტაკეთ. ელა. რა დღეშია?